რას შეცვლის ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნება? ცუდისკენ თუ წაიყვანს თორე ახალს არაფერს. რას შეცვლის არ ვიცი და ანუ საჭირო იყო დაბრუნება და დაბრუნდა. არ მაინტერესებს პოლიტიკა. ვერ მეტყვით. იმიტომ რომ 18 არაფერს შეცვლა საკეთი ინდრო და დღე და რა იქნება არ ვიცი. რა ვიცი? არც არაფერს მე მგონი. გაუარესდება ჩვენი მდგომარეობა. იმიტომ რომ საქართველოში არ აქვს მე მგონი წესიერი პატრონი. 7 წელია. მაგას არაფერი არ შეუცვლია, ვერ სახლა შედის. ხების გეჯას შეცვლის. უფრო ამ მეც დაგრიჟავს, ან ნაკლებს. ამას შეცვლის. მე არამჯერად მე მაგაცისა. იმიტომ რომ მაგანდა რაც თქვა, იმის პროცენტი არ გაუგეთებია, ყველაფერი მოგვატყუა. ამ თაურების ბევრამის არაფერს არ აგეს, ცოტა რაღაცა საგეც, მაგრამ ბიზნესმენი შუმო, უფრო მეტი გაგეთება. არ ამგონია რამე შეცვლის.